გიორგი შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით 11 ბრალდებულის პატიმრობაში დატოვებას დაკავებულთა ადვოკატები ასაჩივრებენ. იურისტები ამბობენ, რომ საქმეში საკმარისი მტკიცებულებები არ არსებობს, ამიტომ ცხედის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება მიუღებელია. ეს გადაწყვეტილება არის თავისუფლებელი და ფაქტიურად მოცემული არ გვაქვს ის არგუმენტები, რასაც ესე ვთქვა, დაცუსხარევ აფუძნებდით. მინიმუმ 9.5 საათი მხოლოდ ჩვენ ვილაპარაკეთ, მხოლოდ გაგნიძის ადვოკატებმა და მათ შორის სხვა ადვოკატებმა, ხო? ერთი სიტყვით რო არ ეთანხმება, ეს სასახად მიუთითებს, რომ ეს არის დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. ფორმალური კუთხითაც რისკები არის ძალიან აბსტრაქტული, ზოგადი, შაბლონური და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აპელაცია მინიმუმ უფრო მეტ დასაბუთებას მოგცემს. გიორგი შაქარაშვილის განზრახ დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად მკვლელობის საქმე პროკურატურამ ცალკე წარმოებად გამოყო, თუმცა 11 სრულწლოვანი დაკავებულიდან ეს მუხლი ჯერჯერობით არავისთვის წაუყენებიათ. წინა სასამართლოს ხდომა 31 აგვისტოს არის ჩანიშნული. ადვოკატები ფიქრობენ, რომ ბრალის დამძიმების საფუძველი მტკიცებულებების გათვალისწინებით არ არსებობს, თუმცა სხვა მოლოდინი აქვს გარდაცვლილის ოჯახს. საქმის გამოყოფა შეთანხმებული იყო ოჯახთან. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის არათუ მისაღები იყო, თვლით, რომ ცოტა ადრეც უნდა განხორციელებულიყო. მოგეხსენებათ, ეხლა მთელი ძალისხმევა უნდა გადაერთოს იქეთკენ, რომ განზრახველობის ფაქტი იყოს ბოლომდე ამოწურული. საორიენტაციო თარიღი არის ისევ 31 აგვისტო. ამ თვალსაზრისით, მიუხედავად საქმის გამოყოფისა, არაფერი არ იცვლება. გიორგი შაქარაშვილი მცხეთის აგარაკზე გამართული წვეულების შემდეგ 19 ივნის გაუჩინარდა. დაკარგული 19 წლის ფეხბურთელი 4-დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაქში იპოვეს. ამ დრომდე ბუნდოვანია, როგორ აღმოჩნდა გიორგი შაქარაშვილი მდინარეში. ერთკვირიანი საგამოძიებო მოქმედებების შემდეგ გახმაურებულ საქმეზე 17 პირი დააკავეს. მათ გამოძიება 2 ან მეტი პირის მიმართ განხორციელებულ ჯგუფურ ძალადობას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და ამავე ძალადობაში მონაწილეობასა და ჯგუფურად თავისუფლ ფლების უკანონო აღკვეთას ედავებოდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ცხედარს სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები აღენიშნებოდა, სისხლის სამართლის საქმის უკვე არსებულ კვალიფიკაციას დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად განხორციელებული განზრახ მკვლელობაც დაემატა. თუმცა ვიცი დანაშაული გამოიკვეთება მკვლელობის ნაწილში ისევ ბუნდოვანია.